დაბალპროცენტიანი სესხები, შეღავათები გადასახადებისას და დაცული სამუშაო გარემო. ეს მოთხოვნები და ეგრეთ წოდებული ხოფის ბაზრობის მოვაჭრების პრობლემები ირაკლი ალასანია მოისმინა. თავისუფალი დემოკრატების ლიდერი მათ დახმარებას დაპირდა. ალასანიას თქმით, მცირე მეწარმეების ხელშეწყობა და მაღალი გადასახადებიდან გათავისუფლება აუცილებელია. საერთო პრობლემები რაც გააჩნია დღეს ახლა მოვაჭრეს, ძირითადში ისა, რომ აქვს ბანკის ვალები, ვაჭრობალანსი კვანტოდართან კურსის ამაღლების, ლარის ამაღლების დაცემის შედეგად. რა თქმა უნდა, ეს მამაიწვევს პრობლემებს, ასე როგორც პირველებიდან, ასე ვაჭრებიდან და არა ის შემოსავალი. ხო, ბატონი ირაკის ხანით დამოკიდები, რომ აკეთება ის, რომ ესე შემოსავალი 20% ჩამოიშვება და აქედან ეს ბანკის გადასახადი გადასახადია მაინც და იქედან ის შეღავათ იქნება, რომ ბანკის ვალები ვისაცა გადაიხდეს. ჩვენ გვაქვს ჩვენი ხედვა, როგორც მაგალითად მიკრო ბიზნესის კუთხით გვინდა რომ 50,000-მდე ავწიოთ და გავზარდოთ მიკრობიზნესში მოხვედრილი საქმიანი ადამიანების რიცხვი, რომ მათ გადასახადები ნაკლებად გადაიხადონ და მხოლოდ თავარი ამოცანა ექნება ხელი შეუწყოთ, რომ განვითარდნენ. ვისაუბრეთ საგადასახადო ტვირთზეც, რომელიც აწევს ამ ადამიანებს. ვისაუბრეთ იმაზე, რომ მოსაწესრიგებელია, ბუნებრივია ესეთის ბაზრობები, უსაფრთხოების ზომებია მისაღები.